დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი ტრადიციული რუბრიკით ავთო გვასალიასთან ერთად ამბები დილით. მოგესალმები ავთო დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. გაგაცნობთ დილის ამბებს, რომელიც საშუალებას მოგცემთ, რომ პოზიტიურად დაიტვირთოთ და ასეთი იყოს დღევანდელი დღე. მოკლედ, საქართველოში ფართოზოლოვანი ინფრასტრუქტურის განვითარების სახელმწიფო პროგრამა დამტკიცდა საქართველოს 2000-ზე მეტი ქალაქისა და სოფლისათვის ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტის ქსელი შეიქმნება. პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით, მთელი საქართველოს ტერიტორია რამდენიმე ზონად დაიყო და კერძო სექტორთან ერთად სხვადასხვა ინტერესის ზონები განისაზღვრა. პროგრამა სავარაუდოდ ხარჯ-აღრიცხვით დაახლოებით 100 მილიონი დოლარი დაჯდება. ასევე პრემიერ-მინისტრის სამსახურის ინფორმაციით, პროექტს ფონდი ქართულ და ეკონომიკის სამინისტროს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ერთობლივად დახორციელებენ. სააგენტომ დააფუძნა სპეციალური კომპანია ერთეული OpenNet, რომლის მეშვეობით კერძო და სახელმწიფო სექტორს შორის პარტნიორობა ხორციელდება. საინტერესოა და მართლა მნიშვნელოვანი წარმატება, ნეტა ჩემთან თუ იქნება ბოჭკოვანი ინტერნეტი. ცხეთაში არ არის ბოჭკოვანი ინტერნეტი. ალბათ აი ამ პროექტის ფარგლებში შენთანაც დააყენებენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მაგალითად ვარ ისეთ სოფლებში ნამყოფი, სადაც არამხოლოდ ბოჭკოვანი, საერთოდ ინტერნეტ ზონა არ არის, რაც ადგილობრივებს, თუნდაც ახალგაზრდებს არაძლევთ იმის შესაძლებლობას, რომ დაუკავშირდნენ სხვა ადამიანებს და ამ შემთხვევაში აი ამ პროექტის ფარგლებში ისინი შეძლებენ, რომ დაუკავშირდნენ არამხოლოდ საქართველოს, არამედ სოფლიოს ნებისმიერ წერტილს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია. კარგია, მიხარია, თუმცა ჩემთვის ორმაგი ხარჯი იქნება, იმიტომ რომ მე 250 დოლარი გადავიხადე და დავამონტაჟე, ესე თვიური გადასახადია ბუნებრივია და ეხა გამოდის რომ ის ნუ მოხსნა საბოლოოდ. სამაგერად უფრო კომფორტული იქნება და მარტივად გამოსახადია. მოკლედ შეველევია. ასე რომ ალბათ გიღირს კეთილი. შემდეგ ამბავს გაგაცნობთ 31 ივლისს თბილისში 7 ვარსკვლავიანი სასტუმრო გაიხსნება, რომელსაც ბილტმორ თბილისი ჰქვია. გახსნის ცერემონია დუბაის ცნობილი ცათამბჯენის ბურჯ ხალიფას გახსნის ცერემონიის მსგავსი იქნება, რომელიც გრანდიოზული ფეიერვერკებით იყო გამორჩეული. ღონისძიებას დაესწრებიან მსოფლიო მედიის, BBC, CNN, Sky News-ის წარმომადგენლები, სტუმრები და VIP პერსონები მთელი მსოფლიოდან. გახსნის ცერემონია 2 მილიონი დოლარი დაჯდა და მასზე გერმანელი, იტალიელი და არაბი სპეციალისტები ახლაც მუშაობენ. ცერემონია 3 საათს გასტანს და მისი ორგანიზატორები თბილის დაუვიწყარ სანახაობას პირდებიან. სასტუმროს საინვესტიციო ღირებულება 100 მილიონი დოლარია. ბილტმორ თბილისის ასეთი სასტუმრო დღეს მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებშია, კერძოდ კი კალიფორნიაში. ეს თვითონ მოგწონ საერთოდ ეს? აუ, ავთო დავასწარი, მაგი უნდა მეკითხა ახლა. თვითონ სასტუმრო არის საინტერესო ნამდვილად, ანუ როგორც არქიტექტურულად ვამბობ, თუმცა მე ვფიქრობ, აი ეს ლანდშაფტი, რითიც გამოირჩევა სხვა ქალაქებისგან, შეუსაბამო დედაქალაქი, აი აბსოლუტურად არის რაღაცა ამოვარდნილი ჩემი აზრით. მე ნანახი მაქვს მშენებლობის პროცესში ეს შენობა და აი რუსთაველიდან რომ მოდიხარ და რაც ჩანს აბსოლუტურად აი ფოსტის შენობა კიდე გვერდზე, ეგრეთ წოდებული იმელის შენობა და ეს არქიტექტურა რომელიც ეს გადაბმულია ერთმანეთთან და მსგავსია, ეს არის აბსოლუტურად ამოვარდნილი. ნუ შეიძლება რაღაც ხრივ რო დაგეთანხმოთ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ მაინც თანამედროვე შენობა არის. აი ჩვენ თუ გვაქვს იმის შესაძლებლობა რომ კიდევ ერთხელ ნახოთ ეს კადრები, გაჩნია როგორი რაკურსით შევხედავთ აი ამ კორპუსს. ეხა ფოტოგრაფსეც არის ეგ დამოკიდებული. ახლა მაგალითად აი ამ კადრებში იდეალურად აქვს ოპერატორს გამოჩენილი. ნუ ეს რა თქმა უნდა სუბიექტური აზრია. და როგორც უკვე გითხარით, 31 ივლისს უკვე ოფიციალურად გაიხსნება. ასევე კიდევ ერთხელ გეტყვით იმას, რომ ასეთი ტიპის სასტუმრო მხოლოდ კალიფორნიაში არის და ამ სასტუმროს დუბაიში ხო არის? დუბაიში არის ბურჯ ხალიფა, ანუ ის ყველაზე მაღალი შენობა არის. და სოფლიოში 7 ვარსკვლავიანი არის და როგორც აღნიშნული ცათამბჯენი გაიხსნა, პირდებიან რომ ასეთი ტიპის იქნება აი ამ სასტუმრის გახსნის ცერემონიაც. ნახოთ 31. დაველოდოთ. არა, თვითონ ფაქტი მართლაც მისასალმებელია, რაც შემდება და კეთდება, მხოლოდ სასიხარულოა, მაგრამ საინტერესო თვითონ არქიტექტორები რას ფიქრობენ ნეტა. საინტერესოა, მაგრამ ტურიზმის განვითარებისთვისაც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან. შემდეგ ამბავს გაგაცნობთ, რაც ასევე უკავშირდება ტურიზმის განვითარებას. გზა ყაზბეგისკენ დოკუმენტური ფილმი 4 უცხოელი თავგადასავლის მაძიებლის შესახებ. დოკუმენტალისტი და მოგზაური ჯოუ შუსლერი თავის სამ მეგობართან ერთად საქართველოს თიანეთში მოგზაურობს. ჯგუფმა უმალოდან ყაზბეგამდე მგზავრობა ველოსიპედებით გადაწყვიტა. ტურის ხანგრძლივობა 10 დღეზე გათვალეს და სწორედ ამ დროისთვის სამყოფი მარაგი წაიღეს.
საშინელი შტორმი, შლეგი მდინარეების გადალახვა, მოყინული უღელტეხილი, ექსტრემალური დაღმართები, ავიძაღლები და დაძაბული შეხვედრები ზედმეტად ბეჯით მესაზღვრეებთან. ასე აღწერს ჯო შუსლერი ამ თავგადასავალს. ფილმი საქართველოს გასავლელი გზისა და ჯგუფის წევრების წარდგენით იწყება. ასევე გეტყვით, რომ შემდეგი სცენა ომალოშია განვითარებული ერთ-ერთ საოჯახო სასტუმროში, საიდანაც მეგობრების არაჩვეულებრივი თავგადასავალი იწყება. ვიდეოს სხვადასხვა ინტერნეტში ძალიან დიდი გამოხმაურება აქვს და რამდენიმე დღეში დაახლოებით 100,000-ობით ნახვა აქვს. ნინო, შენ ვიცი, რომ გიყვარს ექსტრემალური სპორტი, მონაწილეობაც მიგიღია და შეძლებ ახლა შენ აი აქ იჯდე ველოსიპედზე ამგზაზე და თან ავიძაღლები მოგდები. არ ცოტა ხმა მაღალი ნათქვა მე და ძალიან ისე შემაფასე გიორგი. ხო მიგიღია ჯომარდობაში. კი, მიმიღია ექსტრემალურ რამდენიმე სპორტის სახეობაში მონაწილეობა, მაგრამ ეს განსაკუთრებით ამას ნამდვილად ვერ გავრისკა. რადგან ეს ავიძაღლები არის, რაც მეთქვი? აა მოგდებენ ავიძაღლები თუ რა? მოგდებენ ავიძაღლები. ეს თაგედაბკოლება არის, ექსტრემალური მის ნაწილი არის ეს საერთოდ სპორტის. სპორტს რადგან შევეხეთ, აუცილებელია აღნიშნოთ, რომ ხვალ უკვე რიოს ოლიმპიადაზე მიემგზავრებიან ქართველი სპორტსმენები, ჩვენ რა თქმა უნდა წარმატებებს უსურებთ მათ და იმედია, რომ ოქროს მედლებს ჩამოგვიტანენ ისინი რიოდან. სხვათაშორის 21-ში არის დახურვა ოლიმპიადის 21 აგვისტოს, ამიტომ ჩვენ 5-ში იწყება, 21-ში ხურება, ამიტომ 21-ში ჩვენ გვქოცოდინება რამდენი მედლის მფლობელები ვართ, წარმატებები უსურვებთ. წარმატებები უსურვებთ და იდეალურ ფორმაში იყოს ხო? აი ეს მინდა გავთქვი თქვა, რაღაცა ბოლო დროს არ ვიცი, შეიძლება მე მეჩვენება თუ თქვენს რამეთანხმებით ამაში, ყველა მოვლენაზე არის ეს პოზიტიური თუ ნეგატიური სოციალური ქსელი, მით უმეტეს ეს ღია სივრცეა ამისთვის. არაკომპეტენტური ადამიანებიც კი წერენ საკმაოდ არასასწორად. აი ვერ ხვდები რა არის ეს, როგორ შეაფასე, მე არ მინახავ სამწუხაროდ და ვერაფერს ვერ ვიტყვი. შენ თუ ნახე, ან შენ სამწუხაროდ დამოკიდებულება აქვს საზოგადოებას, როგორც ყოველთვის უმეტესობას, ახლა მე როგორც შემოჩი არ ვიცი იმას შეიძლება ასე ვიტყვი. ну არ მოიწონათ ეს ჩაცმულობა და ფიქრობენ რომ შეუსაბამოა ოლიმპიადისთვის და საერთოდ სპორტისთვის, მაგრამ იცით ჩვენ მე ვფიქრობ უნდა გავითვალისწინოთ ის რომ რა თქმა უნდა ამ 60-ით ისინი არიღებენ ოლიმპიადაში მონაწილეობას. ეს იქნება წარგენა და მე ნახე საპატრიარქო რეზიდენციაში, როდესაც ოლიმპიადელები დალოცა უწმინდესმა და იყო ძალიან ლამაზები და ძალიან უხდებოდათ ეს 60 გოგონებს და ავიცი ფიქრობ რომ ძალიან გადავაჭარბეთ თუ ესეთი შეფასება. როგორ შეგვიძლია ახლა დავამატებ იმას რომ მე ვნახე სხვა ქვეყნის 60-ს თუ როგორ მიიღებენ ისინი მონაწილეობას და მინდა თქვა სრული პასუხისგებლობით რომ ქართული ბევრად უკეთესია მათთან შედარებით და გამორჩეული. იმის მაგივრად აი რა მიდგომა ეს გარკვეულ სტრესში ხო შეიძლება ან რაღაც არასასე ამბობ განწყობა შეუკვეს სპორტს დაწერა სხვათაშორის ძალიან არ ვიცი პოსტი ამასთან დაკავშირებით რომ არ ვფიქრობთ ხო რა თქმა უნდა პირიქით რომ გავამხნევოთ და წარმატებული ვუსუროთ მაგის ნაცვლად ჩასაფრებულები ვართ ეს სამწუხარო ფაქტია რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ რაღა თქმა უნდა წარმატებებს უსურვებთ ბუნებრივია და იმედია რომ ბევრ მილოცვას მიიღებენ ისინი არამარტო ჩვენ ტელევიზიის საშუალებით ოქროს მედალზე ნაკლებს არ ჩამოიტანენ საქართველოში. მოკლედ ახლა გაგაცნობთ უცხოურ ამბებს. NASA-მ ოფიციალურად დაანონსა რომ ასტრონავტები მარსზე ფეხს 2030-იან წლებში დადგამენ, კონკრეტული თარიღი ჯერჯერობით უცნობია. მანამდე NASA-ს და მთელს დედამიწას ბევრ ამბეზე უკავს სამუშაო. მაგალითად მარსზე გასამგზავრებლად NASA ორიონის ხომალდის გამოყენებას გეგმავს, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ტექნოლოგიის ნაწილი. ორიონი ახალი თაობის კოსმოსური ტრანსპორტია, რომელმაც ადამიანები იქამდე უნდა მიიყვანოს, სადაც არასდროს ყოფილან. მარსზე დაჯდომამდე ორიონი ღრმა კოსმოსურ სივრცეებს შემოივლის. ორიონი სრულიად ახალი ტექნოლოგიებითაა შექმნილი, შეიცავს როგორც ეკიპაჟის, ასევე ტექნიკური მომსახურების მოდულებს. გაშვების შეწყვეტის რევოლუციურ სისტემას, რაც ეკიპაჟის უსაფრთხოებას არნახულად ზრდის, ასე ვიგეტყვით, რომ ხომალდი პირველ გაფრენამდე ინტენსიურად იტესტება. 2014 წლის 5 დეკემბერს ორიონმა პირველად იფრინა, ტესტი 4 საათის განმავლობაში გაგრძელდა. ასე ვიგეტყვით იმასაც, რომ გეგმის მიხედვით ტრანსპორტს პირველი ეკიპაჟი 2023 წელს გამოიყენებენ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ 2030-იან წლებში NASA გეგმავს ფეხი მარსზე. წარმოგიდგენიათ რა იქნება? მე მინდა შემთხვევით ვისარგებლო და პირობა დავდო პირდაპირ ეთერში, რომ ჩვენ ალბათ 2030 წლისთვის უკვე დიდრები ვიქნებით და შესაბამისად შევძლებთ მარსზე გაფრენას და იქ რამის შეძენას, თუ მე აღარ აკი შევიცინე თელ შემოქმედებით ჯგუფს გეპატიჟებით, ხო ჩამოყავთ? დიდი სიამოვნებით გეწევით. ვიღებთ
Dakpatijeb tausileb, lad qvelas tkvens operatorob, bunebrian tas shamkhare. Sanam Marsze gavprindebodet, manamde Amerikis zalyan saintereso ambominda vtkvat, getqvit rom Amerikashi ekokhalakis ashenebas გეგმავენ ამერიკის შეერთებული შტატების ფლორიდის შტატის სამხრეთ-დასავლეთში დაიწყო ქალაქის მშენებლობა, რომლის ენერგომოხმარება სრულიად იქნება უზრუნველყოფილი მზის ენერგიით. Პროექტის დასრულება 25 წელიწადში გეგმება, ქალაქი მანჰეტენის დასრულება, უბრალოდ ქალაქი მანჰეტენის ზომის იქნება, სადაც 19500 საცხოვრებელი სახლი აშენდება, 560000 კვადრატული მეტრის ფართობი კი სავაჭრო ტერიტორიას დაეთმობა. Როგორც მოსაუდნელია, ეკოლოგიურად სუფთა ქალაქში 50000 ადამიანი ცხოვრობს, გარდა ამისა შეიქმნება წყლის რესურსების კომპლექსური მართვის სისტემა. ქალაქის მოსახლეობა უზრუნველყოფილი იქნება მაღალსიჩქარიანი ინტერნეტით, ველოსიპედებისა და ავტომობილების დაქირავების სერვისით, რომლებიც ასევე მუშაობენ ელექტროენერგიაზე. Პროექტის თანახმად მომავალი წლისთვის დაგეგმილია მშენებლობის პირველი ეტაპის დასრულება, რომლის პარალელშიც 1000 საცხოვრებელი სახლი აშენდება. ნეტარა ძალიან ძვირი აღირება ალბათ აქ სახლები. ძალიან დაინტერესდი ხო? ძალიან. გიორგი მარსი დაინტერესდა შენ ამერიკა. კი, იმიტომ რომ მე პირადად მაქ ესეთი დამოკიდებულება, რომ რაც კი ცუდი ხდება, ჯანმრთელობის ესე გახშირებული დაავადებების მიზეს ხედავ სწორედ აი დაბინძურებულ გარემოში. არა მარტო შენ მინდა სამწუხაროდ ექსპერტები და აი ამ დარგის სპეციალისტები მართლაც საგანგაშო პროგნოზებს აკეთებენ, თუ აი ამ კუთხით რაღაცა თელმა მსოფლიო არ გადადგა მნიშვნელოვანი ნაბიჯები და არ შეჩერდა ასეთ დაბინძურება ჰაერის. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მომავალში უფრო აქტუალური გახდება ასეთი ტიპის. კი, პრინციპში უკვე 21 საუკუნის ერთ-ერთი მთავარი თემა არის ეს ეკოლოგიაზე ზრუნვა და მსგავსი ტიპის პროექტებიც უფრო ხშირად განხორციელდება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ 25 წელიწადში ქალაქის აშენება ცოტა უცნაურია, მაგრამ ამერიკელებს ალბათ გამოუვათ. მოკლედ დღეისათვის დასრულებულია. რუსთავი აღშენეთ ბატონო და ამერიკელებს არ გამოუვათ. დღეისათვის აი ამ თემით დასრულებულია ჩვენი რუბრიკა, მე დაგემშვიდობებით ხუჩაბათამდე ნახვამდის. დიდი მადლობა ავთო, წარმატებულ დღეს გისურვებთ. დიდი მადლობა ასევე. მაყურებელს შევახსენოთ ავთო გვასალია რუბრიკით ამბები დილით იყო ჩვენთან სტუდიაში.